Rustavis 84 ობნიდან, საიდანაც სამი სპეცუბანია დათვლილია 84-ვე უბანი. ამ მრჩევლის 47.13%-მა მხარი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს გრიგოლ ვაშაძეს დაუჭირა, რაც 21.775 ამ მრჩეველია. მეორე ადგილზეა დამოუკიდებელი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი 24.33%-ით. მესამეზე კი ევროპული საქართველოს კანდიდატი დავით ბაქრაძე, ბაქრაძემ ხმების თითქმის 11% მიიღო, რაც 4688 ამ მრჩეველია. რუსთავში სულ 107000-ზე მეტი ამ მრჩეველია რეგისტრირებული, მოსახლეობის თითქმის 1/9 არჩევნებზე არ მისულა. არჩევნები ჩატარდა შვიდ გარემოში. საჩივრები შეეხება, არ არის საჩივრები დაწერილი, ერთადერთი საჩივარია მხოლოდ და მხოლოდ ცალკე საარჩევნო კომისიაში შემოსული, ისაც პროცედურული დარღვევისთვის, ასეც გაეცემათ პასუხი. იცით, ეს ყველაფერი გადაგზავნილია უფემი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და შემდეგ გასაჩივრების ვადა აქვთ კიდე შემაჯამებელ ოქმებს. იცით, რომ უბნებიდან წაღებული აქვს ყველა უფლებამოსილი პირსის და ვისაც შეუძლია ჩვენ დაველოდებით ამ გასაჩივრების ვადას და ამის შემდეგ სალხო საარჩევნო კომისია უკვე შეასებს შემაჯამებელ ოქმს.